Elin. Elene. Elenis video. Ramdenis ha ekhla Elene. Sami tvis gakhda. Sami tvis ari Elene. Aris 4 ივლისი ამერიკის დამოუკიდებლობის დღე. გოჟინი ყო მამამისის დაბადების დღე. გოჟინი ყო მამა. მოიტრიალე პერეკი. ამ გოგო. მოიტა დაბეჭერი. ჩუჩუ. ვაი მე შეესკენ მეიტრიალე ზურგით დაიჭერე ზურგით. აბა. აი ეს. აბა. აი ეს ნიები. აი ეს. ნიები. აბა ჩუჩუნა. გოგო. გოგო ვინ არის გოგო? გოგო. ელენი. აბა. ვაი, ნარი კოკო ვინ არის? ნარი კოკო. ლამაზი კოკო ვინ არის? ლამაზი. აა? ვინ არის ლამაზი კოკო? აგე, გაიხედე იქა, გაიხედე. აგე, ნახე, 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 ნახე. აკა, უყური, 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 უყური. უყური, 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 უყური. ხედავ, რაო? რასაკეთებს? რაო? რაო კოკო? რაო ბატონო? Yav. Avu. Avu. Yav, rəs amıb səninə. Yav, rət qoyulub. Zukuraşə, bədəbiləşə. Ay. Ha? Ay. Ha? Ha? Vay mə? Yav, qoqu biraxna. Извините, извините, подожди минуточку, прекрати. Ай, игра. Ламази Гугу. Паталя Гугу. Ламази Гугу. Гемриели Гугу, а? Гемриели Гугу. Лека. А, да. Або? Гемриели Гугу. Сами. Або? Або, або. სიმწონეში გადის. პატარა თვალი. პატარა თვალები აქვს ელენეს. მე ყურადღებიანი გოგოა, ხო? ნახე როგორ გიყურებ. იაო, რა გჩამოსიბო? აბა ხელი მოკიდე, ნახე ხელი მოკიდე, ხელი აი. უყური. ჩაგავლოს ახლა ხელი. უყური. მუშტები გოგოა ელენე. გიშინა გოგო. Ручина Гогу, яу! Яу! Ай, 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 ти-ти! Ти-ти! Яу! Ясам! Ясам вам, Селена! Ясам вам, Селена! აგუ აგუ ლუსუნია დაიჭირა უი გო გო გეჯინი გო უკვე ვიდეოებს უყევე და რა ფორმაში ვერ გავიდე იქა გასაო ფორმაში გადაო რა ფაშუკს გადაო ბოიკოტეს დაიბადეში არა არა ფორმაში ჩააც ჩააც კარგ დიჭი რა აბა პოჭი რა გუშინ გეჩინა ეს ჩვენ თოჯი რა გოგო გოგო ამდა ცოხელვა ის ნიმას ეს სალომე тоже позвал მოდი სალომე რა უნდა მე უნდა გადავიღო მოდი შენ გადაიღე მოდი შენ გადაიღე მოდი მოდი მაინ მე შენ გადაიღე მოდი მოდი შენ გადაიღე მოდი მოდი მიეთი ტრაფი დააკეთოს რა მოდი მოდი გადაგვიდე შენ მოდი რა თქვი ხარ ეკეთი მტივი დედამისი ხასიათი აქვს მოდი შენ გადაიღე ნიმუკლი ჩაი მიდი მოდი მოდი გადაიღე რა პარკი რა ეს რა ის არის კაცო ეს რა გობუა ის იდეა უნდა გადაგიღოს მოდი სალომე გადაუღე რა რა მოდი რა მოდი მოდი პავლე მოდი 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 პლუსკეზე მივდივარ მოდი მოდი გადაგვიღე მოდი კარგი რა სალომე რა რა ძალიან ცუდად იქცევი სალომე რა მოდი გადაგვიღე შენ რა როგორ მოდი მოდი აბა მოდი გადაღები რა მისპეროგი არ გადაგვიღე ჩან ვარ მე პაპი
Salome, ich wanna make sure that they are in the picture. Ah, dann ist es so, damit ist es gut. Ja, dann ist es gut.